დღეს გაფორმდა სამხრივი მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანება არასრულწლოვანთა განრიდების პროგრამის ბენეფიციარებს სერვისებს შესთავაზებს. საინტერესო უფრო კონკრეტულად, რას მოიცავს ეს მემორანდუმი, ვის შეეძლება და ვის ექნება საშუალება, რომ ჩაერთოს ამ პროგრამაში? ჩვენ უკვე შემოგვიერთდნენ სტუმრები, რომლებიც უნდა წარმოადგინოთ: თბილისის მერიის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორი ნინია მაჭარაშვილი და ასევე ჩვენი სტუმარია დანაშაულის პრევენციის ცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ლადო ჯავახიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს გაფორმდა, როგორც ვიცი, ეს მემორანდუმი. თუ შეგვიძლია უფრო ზუსტად და კონკრეტულად ავხსნათ, რას გულისხმობს და რა არის ამ მემორანდუმის მთავარი მიზანი? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. როგორც მოგეხსენებათ და უფრო კარგად განავრცოს ჩვენი კოლეგა ამ თემას თბილისში და ამხოლოდ თბილისში არის არაერთი არასრულწლოვანი და 21 წლამდე ასაკის ადამიანი, რომელიც გარიდებულია დანაშაულს და სახელმწიფო პასუხისმგებლობას იღებს მათი სერვისების შეთავაზებისთვის. სწორედ ამ კომპონენტში ერთვება თბილისის მერიის დაფუძნებული თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანება და თქვენ ამ ადამიანებს ვთავაზობთ სხვადასხვა აქტივობას, საგანმანათლებლო აქტივობას და მოხალისეობრივ საქმიანობას ბიბლიოთეკებსა და მედიათეკებში, რომლებიც გამიზნულია იმისთვის, რომ ყველას ჰქონდეს თანაბარი განათლების ხელმისაწვდომობა და მათ განივითარონ მომავალი ცხოვრებისთვის უნარჩვევები და მათ შორის პროფესიული და არამხოლოდ პროფესიული. ანუ ეს პროგრამა რაღაც მოქცეულია რაღაც დროის ჩარჩოებში, ანუ სამთვიანი ასე თქვა, მემორანდუმი სამწლიანი და ჩვენ ყოველი ახალი წლიდან ახალ-ახალი პროექტები გვექნება მათთვის. ამჟამად რა პროექტებიც გვაქვს გაწერილი, არის 2019 წლის დასასრულამდე, ხოლო 2020 წლიდან ჩვენ გვექნება უკვე, ასე რომ ვთქვათ, შემდეგი წლის გეგმა. დიახ. თუ ვიცით, ანუ არსებობს თუ არა რაღაც ციფრი, რა რაოდენობის ბენეფიციარს შეუძლია ამ პროგრამით ისარგებლოს და ჩაერთოს თუნდაც იმ აქტივობებში, რაზეც საუბრობთ ახლა, თუ არ ვართ ამაში შეზღუდული? პირველ რიგში შემიძლია გითხრათ, რომ არის როგორც სერვისი, რასაც მულტიფუნქციური ბიბლიოთეკები მიაწოდებენ განრიდებულ და პირობითი მსჯავრის ქვეშ მყოფ მოზარდებს, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. ვინაიდან სერვისებზეც რომ ბრძანდება, რომელსაც ლექციებიც მასწავლებლებს იგეგმება. განრიდების ფარგლებში მოზარდებს ეკისრება სხვადასხვა პასუხისმგებლობა, ანუ განრიდების პროგრამა ნიშნავს, რომ პასუხისმგებლობის ალტერნატიული ფორმა გამოიყენება და არა სისხლის სამართლებრივი დევნის მექანიზმი და ამ პროგრამის ფარგლებში მოზარდებს მიეწოდება ზოგადად სხვადასხვა სერვისები, სწორედ მერიის სერვისები იქნება და მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც მოიაზრებს როგორც სხვადასხვა შემეცნებით აქტივობებს, ტრენინგებს, სემინარებს, შეხვედრებს სხვადასხვა ცნობილ ადამიანებთან. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ აქ მოიაზრება მათ მიერ მოხალისეობრივი საქმიანობის გაწევა სხვადასხვა ბიბლიოთეკებში თუ მულტიმედიურ ცენტრებში, სადაც შეძლებენ რომ მოხალისეობრივად გასწიონ სხვადასხვა სამუშაო. აი, რა სამუშაოებია მაგალითად, თუ შეგვიძლია ჩამოთვალოთ? დიახ, რა საკურველია მაგალითად სიტყვაზე, ან რო აღიხსნათ, წელს ბიბლიოთეკებში ტარდება ინვენტარიზაცია, რაც არის საკმაოდ რომატევადი და ხანგრძლივი პროცესი. თუნდაც ამ პროცესში იქნებიან ჩართული ის ადამიანები, განრიდებული ადამიანები და ისინი შეიძლება ძალიან მნიშვნელოვან უნარჩვევებს, თუნდაც იმას, რომ კონკრეტულ დროს კონკრეტულ ადგილზე იყვნენ და პასუხისმგებლობით მოიგიდონ საქმეს და გარდა ამისა ეს უნარჩვევები, რასაც ვთქვათ, ისინი ინვენტარიზაციის შესრულების დროს ჩაატარებენ ჩვენს კოლეგებთან ერთად, რა საკვირველია, ეს ყველაფერი აუცილებლად გამოადგებათ სამომავლოდ. დიახ, ანუ ეს პროგრამა უკვე დღეს მოეწერა, როგორც ვიცით, ხო, მემორანდუმს ხელი, ანუ დღეიდან უკვე ძალაში არის. დღეიდან უკვე ძალაშია, აგვისტოში იქნება მათი ჩართვის დაწყება სხვადასხვა აქტივობებში. ესაც საინტერესოა, როგორ ერთვებიან, ანუ არსებობს ბაზა და ჩვენ უკავშირდებით ამ შემთხვევაში. ჩვენ გვეგზავნება კონკრეტულად, ჩვენ ვუგზავნით აღწერილობას, ჩვენი ღონისძიების და შესასრულებელი სამუშაოს. შემდეგ, როგორც ვიცით, სოციალური მუშაკებს, რომლებსაც მათთან აქვთ აქტიური ურთიერთობა, არჩევენ ისინი თავიანთი ინტერესის სფეროს მიხედვით და ამჟამად ისინი მოდიან. მაგალითად, ჩვენ მედიათეკა აქტიურად ატარებს ყოველკვირ
რეალურად თქვენთანაც ეს თემა იყო გაშუქებული ილიაუნისთან ერთად სამეცნიერო კაფის ლექციებს, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროექტი, ნუ ძალიან ბევრი დამსწრეები. ადვილად ისწრებიან, აი სწორი აქცენტი თქვით, დამსწრეებიო. ძალიან რთულია მათთან ურთიერთობა გარკვეულ ეტაპზე. უნდა დააინტერესონ თობა მოიპოვონ, რომ ისინი ჩაერთვენ და ინტეგრირება მოხდეს თქვენივე. ეს მიმუშავია მათთან და ამიტომ. კი ბატონო, სწორედ ამიტომ ჩვენი სტაფი, ესე რომ თქვა, ჩვენი თანამშრომლები, მედიათეკარები აქტიურ კომუნიკაციაში იქნებიან მათთან და არამხოლოდ ამ ლექციებს, არამედ სხვა ასე რომ ვთქვათ, ღონისძიებებსაც შევთავაზებთ. მოკლედ, თუ არ ვიმუშავეთ და სწორად თუ არ წავედით და მათი ინტერესებიც თუ არ გავაანალიზეთ და გავიგეთ, მაშინ არც ამ მემორანდუმის აზრსაც ვერ ვხედავ რაღაცნაირად. შესაბამისად, ჩემი ღრმარწმენით, საერთო ინტერესებს ამ ადამიანებისთვის რასაკვირველია ვიპოვით. სამომავლოდ თუ გეგმავთ, აი კიდევ როგორ უნდა, როგორ შეიძლება, რომ ვთქვათ, ამ ადამიანებს თქვენი რაღაც ერთობლივი თანამშრომლობით შევუწყოთ ხელი, რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს, რომ ის უნარები, რომელსაც თუნდაც ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩაეყრება საფუძველი, ესეთ შორეული პერსპექტივაშიც გაგრძელდეს, ხომ არ გაქვთ უკვე რაღაც ნაფიქრი ამ თემაზე, ხომ არ გაქვთ გეგმები? დიახ, სამომავლოდაც იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრი და პრობაციის ეროვნული სააგენტოა პირებთ, რომ ძალიან აქტიურად გავაგრძელოთ მუშაობა ადგილობრივ თვითმმართველობებთან, იქიდან გამომდინარე, რომ სერვისები, რომელიც მოზარდებს და ახალგაზრდებს მიეწოდებათ, განსაკუთრებით კანონთან კონფლიქტში მყოფ მოზარდებს და ახალგაზრდებს მიეწოდებათ ღია სივრცეში არასამთავრობო სექტორის მიერ და განსაკუთრებით ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ძალიან დიდი სწორედ თბილისის მერიას და მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანებას, რომ ეს ნაბიჯი გადმოდგა და შემოგთავაზა ესეთ სერვისი. ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. ნამდვილად მე წარმატებებს გისურვებ, ძალიან საპასუხისგებლო საქმე და დარწმუნებული ვარ, ჩვენ ისევ შევხვდებით ტრადიციულად და უკვე შედეგებზე ვისაუბრებთ.